შემთხვევით ბადე პადაკაშვილის სახთან მდებარე კამერებმა გადაიღეს ის მანქანები, რომელსაც ეს აწყალი სანდრო და მის მეგობარი აიყვანეს სასაფლაოზე, რომელიც ასევე ბადეს სახლის გვერდზე იყო და მოგეთ ბადესთან ჩავარდა, ბადეს ხელში ჰქონდა ის ჩანაწერები, რომელიც აჩვენებდა მანქანის ნომრებს, რომელი მანქანით აიყვანეს და ამავდროულად და უზამაზარი ზეწოლის ქვეშ მოხვდით, რომ ეს არ გუჩვენებინა არაფერი იმედზე, თავიდან იყო ეს მეგობრული, რა თქმა უნდა, ბადრი იყო ამის ცენტრი, თავიდან იყო რომ არაჩვენებდა რაც გინდა გთხოვეთ და მაგრამ ბადის გადაწყვეტილება იყო ბოლო ფუნდამენტალური და ყველა ჩვენ გვეძები ვიდექით რომ ეს უნდა გვეჩვენებინა და ვაჩვენეთ ეს იმედზე და აქედან დაიწყო ფაქტობრივად არევა მთელი ჩვენი სიტუაციის ბადე პადაკაშვილმა გაცვალა იმედი საქართველოს რკინიგზაში და ამით როგორც აქამდე ვთქვი ჩვენ ძალიან ხელსგვიშლი და ბიზნეს წარმოებაში დაპირისპირების რა თქმა უნდა ეპიცენტრი იყო იმედი იმიტომ რაღაც მომენტში ეს გადაწყვეტილება მან მიიღო რომ რა ქვია იმედს გაცვლილი და საქართველოს რკინიგზაში ამის მე არ ვიცი თქვენ გახსოვთ თუ არ გახსოვთ მაგრამ მოხდა უცნაური პრივატიზაცია საქართველოს რკინიგზის რაღაც გაურკვეველი ინგლისურ ჯგუფს გადასცეს საერთოდ გაურკვეველი პირობებით ადრე თქვა რომ მე ეს იმედი გავყიდო მე ხალხს თვალებს როგორ უნდა შევხედო როგორ უნდა ვიცხოვრო ამ ქვეყანაში და ამავდროულად მაგრამ ეს გარიგება სხვადასხვა მიზეზების მარტო ამის გამო არა სხვადასხვა მიზეზების გამო ჩაიშალა და როგორც კი ეს გარიგება ჩაიშალა გადავედით იმ ძველ დაპირისპირებაში და ამასობაში საქართველოში სიტუაცია მხოლოდ და მხოლოდ ძაბდებოდა შევადენ იმედში აგუშინეს რეზინის წყვილები და მე უკვე იქ ყველაფერი აირია და ჩვენ იმის მერე იმედში იმედე მე უკვე ხალხი გამოყარეს ჩვენ იმედში კაი ხნის განმავლობაში არ შევსულოთ